გადაანება და ქალბატონებო, როგორც გესმით და როგორც ხედავთ, ჩვენთან არაჩვეულებრივი ულამაზესი მაკა ზამბახიძეა და მამულიჩა. აი ეს სულით და გულით ორი არაჩვეულებრივი ადამიანი, რომელიც აი ამ გულამაზესი წყვილი ჩვენთან მოვიდნენ და აპლოდისმენტები მათ. აშ როგორ? როგორ ახართ კეთილო ხალხო? ცხელა ამას. არის ნორმალურად. ხო, უპირველეს ყოვლისა მე მინდა რომ მე დავაფიქსირო აქედან პირდაპირ რომ ჩვენ ყველანი აბსოლუტურად მთელი საქართველო და ჩემი თამადობით ყველა ვემიჯნებით ყველანაირ ძალადობას. რა უნდა მაგით ფამილია და დიდი მადლობა დამასწარე, რა თქმა უნდა, დღეს საასუდი ამბები ხება და ვემიჯნებით ძალადობას, სოლიდარობას უცხადებთ ყველა ჟურნალისტ. კი ბატონო. აბსოლუტურად. ყველანაირ ძალადობას ვემიჯნებით, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ ჩვენი საქმე არ უნდა ვაკეთოთ და სიმღერა არ დავაპრემიერებთ. ჯერ დაპრემიერებამდე შორს არის, კაცო. მაგონა ჩემო ძვირფასო. ხო, კი ბატონო, რისთვისაც შევიკრიბეთ, ყველაზე მთავარი ის ამომავალი წერტილი ჩვენ ის არის, რომ აი ესე უზარმაზარი ენერგია ტრიალებს შენს გარშემო უკვე. ეს ვიზი დამსახურებაც არის, ძალიან კარგად ვიცით. უპირველეს ყოვლისა შენი დამსახურება, მაულიჯას დამსახურება და მთელი გუნდისა, რომელიც უკვე აი იმდენად ხონადია რომ აი საღამოთი უკვე მთელი ერთი თვის განრიგი წინ არის. არ გიჭირს ასეთ მდგომარეობაში ყოფნა? ოფ, არ მი მოგესალმებით ერთი წუთით. ხო მოვიდა. რადიო არ დაიდარდოს მსმენელს, მივესალმები და ვეტყვი რომ ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ თქვენ ყავთ ძალიან ერთგული მსმენელი და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. გილოცავთ ახალ სტუდიას, იმიტომ რომ პირველად ვართ ჩვენ და მიხარია რომ ისეთი სიმღერით მოведით, რომ ფიქრობ რომ მსმენელი შეიყვარებს, იმიტომ რომ თქვენს ეთერში გაჟღერდება ახალი დაბადების დღის მისალოცის სიმღერა. კი ბატონო, ეს ცოტა მოგვიანებით. ხო, ეს ცოტა მოგვიანებით, მაგრამ ნუ მაინც თავიდანვე დავაანონსოთ რა ჩვენი რა მიდის. აბსოლუტურად გეთანხმები. ა რა შეეხება ჩემს საქმიანობას, არანაირად არ ვისტრესები, პირიქით მეტად იყოს და იმდენი ხანი დავისვენე სექტემბრიდან, ესე იგი სექტემბერში აი ცოტა გავიცინე. ოქტომბერში გავიღიმე და ახალი წელი რო აღარ იყო უკვე აი ტირილით მოგდა ადამიანი. ცოტა რა ვიცი, ღმერთის წყალობით რაღაც რეგულაციების მოხსნის და გამო ჩვენც ცოტა ავმუშავე და იმედია დაგვცალდება აგვისტო და ბათუმში, ქალაქ ბათუმში ჩავატარებთ ისეთ ენერგიულ კონცერტებს, როგორსაც ვატარებთ უკვე ბოლო 2-3 წელი. ჩვევიათ ხოლმე. ჩვევიათ ხოლმე თქვენს უზარმაზარ გუნდს და აი ეს დიდი სიყვარული, რომელიც ხალხისგან მოდის, თქვენგანაც აი ესე საპასუხოდ უფრო ასმაგად უბრუნდება ისევ და ისევ ხალხს. ძალიან ისეთი იქნება, დახუნძლული იქნება მთელი თვის განმავლობაში. იმედია. კი კი, ნამდვილად დარწმუნებული ვარ, მithumetes სხვანაირად არც იქნებოდა ეს მომღიმარი სახეები და მომავლის ლოდინი. აი ძნელი იყო აი ეს გარდამავალი პერიოდი, რასაც დუეტი ჯორჯიიდან აი გადასვლა, შემადგენლობთ მეც მე ზამიყარხარ, გადასვლა ესეთ სოლო კარიერის აი ტრამპლინისკენ. კი. კი, რთული იყო, იმიტომ რომ მე დიდ სცენაზე რატისთან ერთად ასე ვთქვათ გამოვჩნდი. კი, მართალია იმედის ტალღა იყო ჩვენი სოლო მომღერლებად წარდგენა, მაგრამ აი ეს კონკურსი დამთავრდა და всё, მაკა და რატირო შეერთდა და შეერთდა 5 წელი ერთად მღეროდნენ და ნუ რა ვიცი, აი რა თქმა უნდა მარჯვენა ხელი ესე რომ მოგაჭრან თუ როგორ არის რა. მივაკერე. ხო და რა მოხდა მე ჩემს ცხოვრებაში? გამოჩნდა ბუკა კარტოზია. მაგარი კაცი ძალიან. ბუკა კარტოზია და შემდეგ გამოჩნდა მაესტრო ვახტანგ კახიძე და აი ამ დიდმა სცენამ, ამ ორკესტრმა და ბატონმა ვატომ ძალიან დიდი როლი ითამაშა ჩემს კარიერულ წინსვლაში, იმიტომ რომ იქ ისეთი კონცერტები ტარდებოდა, ახალი პროექტი შეიქმნა ჩვენთვის, ვინც ვიყავით. მე მახსოვს რეპეტიციები ჩვენთან ეკასების ყველაზე გოგა მესხი, მე ნატუკა კახიძე და ბუკა კარტოზიაც იღებდა მონაწილე მღეროდა და მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი იყო ჩემთვის, იმიტომ რომ იქ მღეროდი რადიკალურად განსხვავებულ რეპერტუარს და ყველა იძახდა რომ აი მე მაკას როგორ უხდება ეს ქართული სიმღერები და მართლა რთულია ამ რეპერტუარის შესრულება ორკესტრთან ერთად და თან ბატონმა დამიწერა სპეციალურად
სოლო სიმღერა, რომელსაც აი მარტო მე აბდული რა ქვია მაგ სიმღერას, მითხარ რატო არ არის ჩვენ ბაზარში? ეს არის ინგლისურენოვანი სიმღერა შეჰერაზად ესე ქვია. მე რე ვიმღერეთ ახალი დუეტი მხოლოდ შენ ერთს და რა ვიცი, მოკლედ ძალიან პოპულარული დღემდე რომ ხტებიან აი ესეთი ქართულის მოყვარული მომღერლები და დადებითი ფლუიდები რომ მოდის. აი სულ რო პლეილისტი გვაქვს შენი აი ეს მხოლოდ შენ ერთს ის ეს და მოკლედ რა, ჩემ ცხოვრებაში ეს კონცერტები ასე ვთქვათ დაიდო. კი, და ესეთი ოქროს ფონჩი გადაინაცვლა. ოქროს არქივში. მამულიჩ, აი მითხარი ახალი ახალი სისხლის მიღება აი ამ საოცარ არაჩვეულებრივ გუნდში, რომელსაც შენი უზარმაზარი სიყვარულით შექმნილი გუნდი ქვია, რამდენად ესეთი იყო პროდუქტიური რო იყო და არის უკვე თათუნა მაგას ლაპარაკი, მაგრამ მე არ ვიცი ახლოს ცხოვრებაში ვის შევიდა და გამ ეგოიზმის პიკი. ეგოიზმი არის ჩემი აღმოჩენები და დანარჩენება გვაფათიო. კი ბატონო, და ეს ვერსიები რაც კეთდება, ეს სიმღერების ვერსიები ცოცხალი შესრულებით, ეს ბენდ ნონსტოპთან ერთად. კი ბატონო, ეს ძირითადად ვისგან მოდის? მაკონასგან მოდის თუ ყველა ერთად მუშაობთ, მაგრამ ამის გარეშე მაინც ბეჭედი არის. აუ არა და არა, ყველაზე რაუკანა ეგრეა. ნუ თმა უნდა. რაუკანა. ზუსტად რო იცი რა გასაღები ჭირდება რომელ კარებს. ყველა ბოლო სიმღერა, ნუ ერთობული ვარ. მაგრამ ნუ თქვა რომ აღიარო მაკარი უმაგრესი სიმღერა. ნუ ამას ვთქვი, არის ესე აქ და პირდაპირ. არა, არა. კიდე მომღერლის გარდა კიდე, აი საქმეში როგორია, როგორ ურთიერთს რეპეტიციებზე იგვიანებს და როგორ აი მინდოდა რაღაცები მეთქვა, მაგრამ არაღან არ მასადა იყოს ეგრე. არა, ზოგადად ესე იგი მოდის ყველაფერი ძირითადი ბირთვი. არის პროფესიონალი თავისი საქმის, ძალიან უყვარს თავის პროფესია და ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად. აჰა. იმიტომ რომ ბევრ მომღერალს ეს არ ახასიათებს რა. არის დამჯერი. მე ხო ერთობლივად ყველაფერზე მუშაობ, მაგრამ ძირითადად მისმენს ხოლმე და ჩემ იდეებს, რომელსაც ბლოკაუტენ ადრე ესაც ლეილას, ლევონი დღეს გახსნილი მაგზა და მიჯერები. ახორციელებენ ხო? კი, კი, იყო წინააღმდეგობები, შეურაცხყოფები, მაგრამ ეს ყველაფერი ავიტანე, ავიტანე და საბოლოო ჯამში ჩემი გავიტანე. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. მაგონა ჩვენი გადაცემა აი ზუსტად იმით არის, აი ეს ნიშანწყალი იმისი აქვს, რომ ცოცხალი შესრულებაა ჩვენსას. მე მერსმის შენ სამი დღეა რო არ გავჩერებულა და რატო მწირავ ამდენი მაყურებ მსმენელის წინაშე, რა გი? მე მაგ ძალიან ბევრი ტაშები მაქვს მომზადებული შენ. გამამხნევებელი. გამამხნევებელი ტაშები და სიურპრიზი მაქვს საკმაოდ ბევრი. აი ძალიან ბევრი, ამას რა თქმა უნდა, რო დავაპრემიერებთ, მე აუცილებლად გეტყვი ჩემო ძვირფასო და მოგასმენინებ აუცილებლად. რა უნდა მომღერო? სიმღერა. ისე გაგიკვირდება და. ესე იგი რა ხდება, რამდენი ხანი არ მღეროდნენ, არაფერი იჯდი, მელოდებოდნენ, წამოვიდა მუშაობა და უკვე დაიწყო, უკვე დაიწყო. არა, მართლა სამი დღეა, აი ისეთი ისინი გადავაბით, რომ ნეტა რო ყოველ დღე იყოს. აბსოლუტურად გეთანხმები, მე ჩვენც მოწადინებულები ვარ თეატრში. არა, პროფესიაში სიმღერა. ახლა თქვენ რამდენი ხანი იყავით ესე გაჩერებული? კი, და ეხლა მუშაობთ. ძალიან კარგი. სპეციალურად გივოცავთ ახალი თეატრის. ძალიან დიდი მადლობა, ახალი თეატრი, ახალი სტუდია. დოიმი არ დამპატიჟა მე და მარტო ელაც ურწუმია დაპატიჟა, მაგრამ აკასაც ავიტა რა სიმღერა. ეხა ქონდა ძალიან მაგარი კონცერტი ხეთის მარანში, სადაც მაკას იღებდა მონაწილეობას. ანუ ჯგუფურად მივდივართ რა. რა თქმა უნდა. 16-ში შუა გუში ვიქნება ისევ კონცერტი. სადაც ლევასთანაც გამოვლენ მაკას დუეტი ჯორჯია ცალკე იმღერებს, მერაბ სეფაშვილი, კაბუ. თქვენ ატყობილ ცხოვრებას გამომაგრეს. 16-ში მივდივართ ბაღდადში. შენგენაცოლე. სტანები ლევა და მაკა ჩაატარებენ იქ კონცერტს. და ბათუმი აი 25 რეალურად 15 ივლისის მერე კონკრეტულად 15 სექტემბრამდე ბათუმში გვაქვს გაწერილი განრეგი. ეხლა ველოდებით უბრალოდ რეგულაციების მოხსნას, თორე ისე მთლიანად ყველაფერი მოგვარებულია. ჯავშნელი წელი. ახალი წელიც კი. წინ აი რამდენი არ უნდა მეკონია. წინაზე გავწერე, ორჯერ წერე რა მოგვა. ეს ბრალი წერდი. დააკაკული რაღაცა.
კარგი. არა, ფიქრობ რომ ნუ ყველაფერი კარგად იქნება, თავარია. აა ვიცრა. თავარია კი ბატონო, ვიყო დაცულები, ყველაზე მთავარი ეგ არის. ხო, თავი ესა. და გავემიჯნოთ ძალადობასაც აუცილებლად. პირველ რიგში, აუცილებლად უნდა გავემიჯნოთ ძალადობას და ეს ზიზღი, არ ვიცი მე როგორ ხდება, გავაცილებლად. ხოდა, აი ესეთი ზიზღის. ვერ ქვეყანას ვერ ავაშენებ და ვერაფერს ვერ გავაკეთებ. აბსოლუტურად გეთანხმები. ეს ზიზღი ადამიანებს შორის არ გაქვს. აბსოლუტურად გეთანხმები. პირველ რიგში ეს არის დასაკეთებელი. კი ბატონო. სიმღერა, რომელიც აი ესე ოქროს ზოდივით ჩვენს ეთერში ურსებ მოხდა დაბადების დღე. მე შენ გილოცავ დაბადების დღეს, ეს სხვათაშორის რაც მოვისმინე და რასაც ვიზუალს უყურე, არის ძალიან ლამაზი. ძალიან ლამაზი და ნუ შენს ფონზია ყველაფერი ლამაზი, რა თქმა უნდა, და ნუ შენი ღიმილი, რა თქმა უნდა, ეს კარონი ნომერი, რომელიც ამოჩემებული აქვს ამ კაცს და კარგად აა გამოჩემებული და კარგი გზით მიდიხარ. მითხარი, ვისი ხელთქმნილი ნაწარმოებია ეს? ტექსტი ვისია, მუსიკა ვისია, არანჟირება და ასე შემდეგ. არ თქვა ხო ბაბული ჯაზია ყველაფერი? იდეა არის მამული. იდეა, ორ სიტყვას ვიცი და მაგა. ეს ეგ იდეა ძალიან მინდოდა ეს ქართულად ეს დაბადების დღე და სულ ადრე უსმენდი ხან რუსულს მერე ნუ ინგლისურს და რაღაც ქართული არასოდეს არ მომხვედრია. კი, თუ იქნება საშუალება და ადამიანები შეიყვარებენ და მიულოცავენ ერთმანეთს ქართულად, მაგას უცხარი რომ მეთქი ძალიან მინდა მეთქი ესეთი სიმღერა გავაკეთო და დაბადების დღეზე, ეგ კონკრეტულად დაბადების დღეზე. აჰა, მაგა გააგზავნე. ხო და ძალიან, რა თქმა უნდა, მომეწონა ეს იდეა, იმიტომ რომ მასშტაბურია. მართლა არ გვაქვს ქართველებს ქართული მისალოცი დაბადების დღე, ესეთი პოპსი. კი ბატონო. და მოკლედ დავუკავშირდი ჩემს ბავშვობის მეგობარს ნაიკო კაჭკაჭიშვილს, რომელსაც ჩემთვის სიმღერა არ დაუწერია აქამდე. რას ქვია თქო, უთხარი? და ძალიან დიდი სიამოვნებით მიიღო. უკვინა. იცის მაგარ. და თან ძალიან დიდი სიამოვნებით მიიღო ეს იდეა, მართლა ძალიან მცირე დროში. სიმღერაც მისი ტექსტით გამზადებული იყო, მთელი მონდომებით. თავისი არანჟირება, თავისი არანჟირება ბორიკო შხიანი, ბრავო სტუდია, მასტერინგი ალეკო ბერძენიშვილი. ალეკოს განსაკუთრებული მადლობა ჩემთვის. ეს ყველაფერი, ესე ფულ პაკეტი ბრავო სტუდიაში ყოველთვის კარგად სრულდება ხოლმე. კი. რა თქმა უნდა, ბექოკალი მაიკო კაჭკაჭიშვილი და მოკლედ შემსრულებელი მაგაზამბახი. მაიკო კაჭკაჭიშვილი, მამულიჩა და სანდრო სახამბეი. აი, ლო, სა. ანუ იქ როგორ ყვირის, იცი ბოლოს? 1 საათი. ელაცა დაბადებული. მე და სახამბეი. ჩვენი დრამერი გავკიოდით, მიკროფონი იყო 3 მეტრში ზემოთ და ქვემოდან. მოკლედ ეს სიმღერა მართლა მშვიდობით ჩაიწერა და ნუ რა თქმა უნდა, ვერავუარეთ გვერდი კლიპსაც. იმიტომ რომ რაღაცა უნდა ხო. მე მგონი ნესტანის გადაღებულია. არა, ეს არ არის ნესტანის გადაღებული, ეს არის ფაფ პროდაქშენის გადაღებული. აა, მე ვაბადი. აა, ბიჭები, ესე იგი, ესტატი და ნიკო დოლაბერიძე იყვნენ ძალიან მოწადინებულები და მართლა, იცი რა არის, ცოტა გაიწელა ეს კლიპი, იმიტომ რომ აი ამ რეგულაციებმა ჭირდებოდა მასალები, ეს განათება და რეგულაციების დროს ხო მაღაზიები დაკეტილი იყო და ერთხელში გადასაღები კლიპი გადავიღეთ, აი გაიწელა 3 თვე. 3 თვე. და სხვადასხვა ძველ მუსკომედიაში გქონდა ეს ადგილი აღებული. დიდი მადლობა ძველ მუსკომედიაში, რომ შეგვიშვა შენობაში ხელმძღვანელობა. ნამდვილად და აი მოთმინებით და სიყვარულით აგვიტანეს. და აი ყველაფერი, აი ძალიან აი ეს დეკორაციები, ყველაფერი არის იქ აწყობილი და მადმოდი რა მადლობებს ჩამოუთ. აუცილებლად შემოძვირფასო. პროდაქშენი მოწოდების სიმაღლეზე, რა თქმა უნდა, გადამღები ჯგუფი. მოცეკვავეებით ამ ნაბესაძის ხელმძღვანელობით, მინდოდა რაღაცა ცეკვა, ამდე არ მიცეკვია კლიპში და აიდა ჩემი ეს მოძრაობები გამოვიყენე. ძალიან კარგი. კიდე ვი პარიკე, ნუ ნონსტოპი მე ყველაზე ლამაზი ძალიან ლამაზი, ერთ-ერთი ლამაზი ლოკაცია ბენდთან ერთად. და ესე იგი პარიკები მაფარია იქ. ვიცი, ვიხილე, ვიხილე. გალერიას ძალიან დიდი მადლობა ბევრმა მომწერა, რომ ვაიმე ვარდისფერი როგორ გიხდება ყوار შეიძლება, ვაიმე იასამისფერი როგორ გიხდება ყوار შეიძლება. ეს არ შევიღებ, იმიტომ რომ შენი გაკეთებული ნამსხვარი. შენი გაკეთებული ნამსხვარი, кейკი შენი. აა, ბაბა კი. მოკლედ მადლობა მთელ იმ უზარმაზარ სასტავს, რომელმაც აი მართლა უდეს სამუშაო ხმნა. და დაიდო ესეთი ძალიან კარგი პროდუქტი. აპლოდისმენტები მათ.
კიდევ ერთხელ აპლოდისმენტები მან ჩემო ბატონო და ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით. მთელი ამ ორი თვის განმავლობაში ჩვენ დასვენებას ვითხოვთ და თქვენგან ვითხოვთ. ლაშა შედეგებს ხო გაგვაგებინე? აუცილებლად რა სხვა შედეგები იქნება ყოველ მიზეზს. მე ძალიან მინდა სმენელს მივმართავ რომ თუ მოეწონებათ რა თქმა უნდა მიულოცონ თავიანთ საყვარელ ადამიანებს ამ სიმღერის დაბადების დღე. მე მგონი ხიარულია, კარგი განწყობა აქვს, არ არის რთულად სამღერი და რაღაც ისეთი და აბსოლუტურად ყველა დაბადების დღეს მოხვდება ეს ამბავი. მე თვითონ ჩვენს ბაზაში დაბადების დღის სიმღერა ბევრი არის. უკვე ფათაშორის სოციალურ ქსელებში საკმაოდ პოპულარობით მომნიშნეს და ბევრმა ამ სიმღერით გაჭრა ტოპი. ძალიან კარგი. მე მინდა წარმატება გისურვოთ ერთსაც მეორესაც. მიხმეტეს არ გაკლიათ ეს წარმატება. სიკეთე, სიხარული, სიყვარული და რაც ყველაზე მთავარია, წინსვლა და ქართველი მსმენელის და მაყურებლის კიდევ უფრო გათამამება თქვენი შემოქმედებით. გიყვარხართ, გიყვარხართ. იმრავლეთ, იბედნიერეთ.